ახლა ვარ გელას. გაუმარჯოს. როგორ ახარ? თქვენ როგორ ახართ? ამ ორ ამაში გმასპინძლობ. შვენიერი. ძალიან კარგად გელა სხვათა შორის. ეს სივრცე მომწონს, მობძანდი. და ძალიან სიგემრიელია, ვისაც გამოუცდია ერთხელ მაინც. მეც მომწონს, ძალიან მაგარი სიტყვა არის ჩვენი ქვეყნის. და ქვეყნის პრიორიტეტი, როდესაც არის ის კომპანია, რომელსაც შენ მართავ. აქ უთხრა და მითხრა, რომ სამ რამეს გეტყვიო რა. ძალიან ბევრი სირთულე შეგხვდებაო, არასდროს არ მიატოვო ეს სახელიო, გაუფრთხილდ და გადაეცი თაობებსო და მე მიხარია, რომ გავიზარდე იქ, სადაც უნდა მართლა დაუბადებული იყავი და მართლა დავიბადე იქ, რომ დიდ პედაგოგთან დავიბადე. ამ დინასტიის ერთ-ერთი წარმომადგენელი დღეს არის მსოფლიო ვარსკვლავი. ეგრე გამოდგა ესეც. ხო და ნახე, ამაზეც მინდა ვისაუბროთ. გიორგი არის ამსტერდამის სახელმწიფო ბალეტის მთავარი სოლისტი, პრიმა მოცეკვავე. მე ესე ვთქვა, ცოდვილი ადამიანი, რამდენ ცოდვას ჩავდივარ დღის მანძილზე ნეფსით თუ უნებლიეთ თუ სიტყვით თუ საქმით თუ ასე შემდეგ, მაინც უფალი არის მოწყალე და მოწყალების ხელი ყოველთვის გამოწვილი აქვს ჩემთვის, ჩემი ოჯახის მიმართ და ჩემი სამეგობროს მიმართ.